ვეხსხოსან ჩემთვის ყველაფერია. როცამ შეაბორია, წურვილისას წყალი და სიცილეში სითბო. ანრო ცირეკიძე, ვეფხისტყაოსნის სეპირად ცოდნის კონკურსის გამარჯვებული. დღეში მგონი 1000-მდე SMS ვაგზავნი. ჩემთვის სასოფლო მარტივია მეგობრებთან ურთიერთობა. იაგელიტაშვილი, კასტინგის გამარჯვებული SMS-ის სწრაფად აკრეფაში. ანრო და ია ჩაერთნენ ექსპერიმენტში, რომ განახორციელონ ყველაზე გრძელი სატელეფონო ზარი და გაგზავნონ ყველაზე გრძელი SMS-ი. ეს ჩემთვის ძალიან საინტერესო გამოწვევაა. გამარჯობა, ია. გამარჯობა, ქალბატონო ანრო. მზად ხართ? კი, მე მგონი მზად ვარ. მაშინ დავიწყოთ. რომელმან შექმნა სამყარო ძალითა, მიწძლიერითა, ზეგარდმო არსნი სული თაყვნა ზეცით მონაბერითა. ჩვენ კაცთა მოქცა ქვეყანა, გვაქვს უთვალავი ფერითა და მისგან არს ყოვლი ხემწნელი გამინათლა. ამიფულ ხვა ჯაჭვთა მანა და წავე, მონა წავეტანე რაცა უთხარ. ქართველთა ღმრთისა დავითის, ვის მზე სახურებს არებლად, ესე ამბავი გავლექსენე მათის აღმოსავლეთით, დასავლეთ ძართან დარეჯანისზე, მოსას უთია ხონელსა, აბდულ მესია შავთელს, ალექსი მასუთეს რომელსა. დილარგე ცარგის მოგველსა მას ენა დაუშრომელსა და ტარიელ მისსა რუსტველსა მისთვის ცრემ შეუშრობელსა. გრძელი სიტყვა ყოველთვის მოკლედ არ თქმის. ჩაერთეთ ან დაპორტირდით ჯეოსელში და ხუთლარიანი პაკეტი მეტი ესის შარტვისას მიიღეთ უსასრულო საუბარი ჯეოსელში და უსასრულო SMS-ების საჩუქრად.